Ასეთი შეკითხვა არის, რომ რამდენად აუცილებელია მუსლიმი მამაკაცისთვის წვერი და არის თუ არა მართალი ის, რომ თუ კი მეუღლე, ანუ ცოლი არ დართავს ნებას, მაშინ მას არ შეუძლია ატაროს წვერი. მუსლიმი მამაკაცისთვის წვერის არების აუცილებლობაზე საუბრობს ისლამის სწავლულთა უმრავლესობა. Da mati mihedvit წვერის გაპარსვა არის ჰარამი. Холот ერთ-ერთი მეზების, ანუ შაფი მეზების სწავლულთა ნაწილი ამბობს, რომ გაპარსვა არის მეკრუჰიო. Ანუ იზამს და კაირაც ხაშობაო არც ერთი არ ამბობს. Убралот цодвис мимарт упро симсубукезия ик саубар. Радганас чуа мавалали селату веселами სხვადასხვა ჰადისებში ამბობს, რომ გაუშვით წვერი და იმოკლეთ ულვაში. არ დაემსგავსოთ მუშრიკებს და ასე შემდეგ. იყო ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც მასთან მივიდნენ ირანის, მაშინდელი ირანის მართველის ელჩები და ისინიც ვერ გაპარსულები იყვნენ, რომ ჰადისის გადმომცემი გვეუბნება. შუამ ალეისელათუ ესელამმა თავი გვერდზე მიაბრუნა და არ ისურვა მათზე შეხედვა და უთხრა, რომ სირცხვილი თქვენ ეს რა გაგიკეთებიათ. მათ უპასუხეს, რომ ჩვენი მბძანებელი, ჩვენი ბატონი ასე გვავალებს ამას. შუამ ალეისელათუ ესელამის პასუხი იყო, რომ მეც ჩემი ღმერთი ამას მიბძანებს. აქედან გამომდინარე, შუამ ალეისელათუ ესელამი კიდევ ერთ სხვა ჰადისში ამბობს, რომ არავითარი მორჩილება ქმნილებების მიმართ გამჩენის სიურჩეში. არო, ვერც ერთ ქმნილებას გამჩენელის სიურჩეში ვერ დავემორჩილებით. ანუ გამჩენელი გვავალებს, რომ ეს გააკეთე, მისი გაჩენილი გვეუბნება, რომ არ გააკეთო. ამ შემთხვევაში გაჩენილის მიმართ არანაირი მორჩილება არ იქნება. შუამ ალეისელათუ ესელამი ბრძანებს. აქედან გამომდინარე, ეს ის საკითხი არ არის, რაზეც კაცმა ქალისგან ნებართვა უნდა ითხოვოს. და ასევე, როგორც ქალმა არ უნდა აიღოს ნებართვა კაცისგან, რომ თავზე დეუხურო თუ არაო. ეს გამჩენი ღმერთის ბრძანება არის. კაცს არც უნდა ჰკითხოს. ეს არის ამ საკითხის მოკლე შინაარსი.